მოგესალმებით სიყვარულო, მე ვარ რატა, დღეს მე გადავიღებ Brawl Stars და მოგესალმებით ეს თუ გვიჭირთ ლაიქი და კომენტარით გამოიწერეთ შემოერთეთ გააქტიურეთ ეს არის ჩემი არ გამოტოვოთ. მეგობრებო, სანამ დავიწყებდეთ ამ ანგელიკის ტარდროპების გახსნას, 8 წელი უნდა გავხდათ ამ ვიდეოში. მინდა გითხრათ, რომ სულ რაღაც სამი გამომწერი მაკელია 500 გამომწერამდე და იმედი მაქვს ამ ვიდეოს მერე ავალთ. ვისაც არ ხარ გაქვთ გამოწერილი, გთხოვთ გამოწერეთ და ზედმეტ გააქტიურეთ. მეგობრებო, როგორც გითხარით, ამ ვიდეოში გავხსნით 8 ცალ ანგელიქ Star Drops. თუ ანგელიქ დროპს, რა თქმა უნდა, ის დაუძახეთ თქვენ და ასევე მეგობრებო, გაჩვენებთ თუ ამ ანგელიქ დროპებიდან რა დავაგდე. იმასაც გაჩვენებთ ამ ვიდეოში, როცა დავამთავრებ. თქვენ მეგობრებო, ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოგიწერეთ, და გააქტიურეთ ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ და ასევე კომენტარებში დამიწერეთ თუ თქვენ რა დააგდეთ ამ ანგელიქ დროპებიდან. დავიწყოთ, მოდი გახსნა, გავხსნათ პირველი, სამწუხაროდ 50 power point დავაგდეთ, გავხსნათ მეორე. იმედი მაქვს გამიმართლებს და ნახოთ კარგად გაჩერდა. რაღაც სკინი არის დიდი ალბათობით და ეს არის ჯინის სკინი. მშვენიერია, მაგრამ ჯინის ეს სკინი რა თქმა უნდა არ მინდა, მაგრამ ჯერჯერობით იყვეს, თავისი პინით მოქვსა. ნახოთ კიდევ რაღაცას გვაძლევს. დედაფლ player icon-ი არის, კი ბატონო, გავხსნათ შემდეგი. 100 ბლინგი მშვენიერი არის, სამწუხაროდ 100 ბლინგი და კიდევ 100 ბლინგი გთხოვ. მითხარი რომ ბოლო არ არის. არ არის და სამწუხაროდ ისევ ბლინგები დააგდოს, პრობლემა არ მაქვს. კი ბატონო, მშვენიერია, დაიწყო ხელახლა. ისევ ეს ყველაფერი, რამდენი ხანია რაც ვიდეოს ვიღებთ, ერთწუთიანი ვიდეო გამოვიდა, მეტი არა? კარგით. ასევე უფასოდ გვაძლევს აქ რაღაცას. ვნახოთ რას გვაძლევს. გადაგვიდეთ და ავიღოთ რაც არის, 680 ჯემი, კარგია. 15 კოინიც მოგვცა. კარგი, რაც შეეხება ეხლა აქ რაც ხდება. მისიები მეგობრებო, ყველა მისია გავაკეთე და დღეს რაც გამოვიდა, რა თქმა უნდა, ამ ერთსაც გავაკეთებ. და რამდენ თაიერზე ვიმყოფებით? 36 თაიერზე ვიმყოფებით. ამ მისიებს რო გავაკეთებ, გარანტირებულ ერთ თაიერს მოვიმატებ და 38-ზე, 17-ზე ავალთ. ხოლო მანამდე რა დავაგდეთ ჩვენ აქ, ანუ პრინციპში უკვე ჩანს რა. რაი, მოდი გაჩვენებთ მაინც. სამწუხაროდ მეგობრებო, ანუ რამდენი ბრავლერის დაგდება არის აქ? ხო არის მეგობრებო, სულ არის 2, 4, 6, 7 ბრავლერი არის. როგორც ხედავთ, აი აქ წერია ზემოთ, 7-დან 3 მყავს. ნუ წინაზე რაც იყო განახლება რომ იყო გამოსული, დავაგდე ანგელ მაქსიმ, მაქსის სკინი. დღეს დავაგდე ჯინის სკინი, რომლითაც მოდი ერთი ხელი ვითამაშოთ, რატომაც არა. პატარა ვიდეო რო არ გამოვიდეს და ასევე დავაგდე მეგის სკინი. ანუ ხო შეიძლება რომ დაეგდო მაგალითად 8-bit-ის სკინი დაეგდო, პრობლემა არა მაქვს, ლილის სკინი დაეგდო. აი ჰა, დაეგდო ამ იმისის დაეგდო, რა ქვია, საუკეთესო სკინი არის თამაშში, მთელს თამაშში. ანუ ხო, რაც არის ჩემი აზრით, საუკეთესო არ არის, მაგრამ ანუ ამ სკინებიდან ამ შვიდიდან საუკეთესო არის, ხო? დაეგდო აი ეს Dark Angel Edgar-ი. აი ეს ედგარის სკინი დაეგდო. დამიგდო მეგობრებო, მეგის სკინი, რომელიც გამიხარდა თავიდან რომ მეთქი უცბად მეგიც მეყოლება მეთქი, მაგრამ ამოვიდა სკინი და რას ვხედავ? მეგი არ მყავს. ანუ ნახეთ? კაი. ანუ მეგის როცა ავიღებ, მეგის თავიდან ესე მომცემს, მაგრამ ეგრევე მექინება მეგის აი ეს სკინი. როგორც ჩესტერზე. ჩესტერზე ვინც არ იცით ეს უნო რო იყო, დავხურე ეს ჩელენჯი და მეთქი ანუ ამ სკინს რო ავიღებ, ჩესტერსაც მომცემს მეთქი, მაგრამ სამწუხაროდ არ მომცა და ესეთი უბედო გამომივიდა. უბედო, ასე ვთქვათ. უიღბლოობა, უბედო რა არის, არ ვიცი. მოდი აქ მოვძებნოთ ჩვენი ჯინი და ერთი ხელი ვითამაშოთ, რატომაც არა. თუ ვიპოვი, რა თქმა უნდა, ჩვენს ჯინს. ჯინი, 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 ჯინი. მითიკი არის. სად არის ჯინი? ჯინი არ მყავს? ეხლა არ მithქვია რომ არ მყავს, ანუ მყავს კაცო, როგორ არ მყავს, მაგრამ კარგი, მოიცა ერთი წუთი. კარგად დავძაბოთ თვალები. ჯინი. აი ჯინი. კი ბატონო. ესეც ჩვენი ჯინი და რა თქმა უნდა, აი ამას ვიყიდი მე, evil ჯინს ვიყიდი. ეს ტყუილად დამეგდო, თავისი პინი მომცა და მოდი რატომაც არ, ეს პინი მაქვს? ხო არ გავდავ, ეს დავაყენოთ და გაბრაზების ნაცვლად დავაყენოთ ეს ლეჯენდარი პინი და დავიწყოთ ჩვენი მეჩი. პლუს კიდევ ვეცდები რომ აი ერთხელი მოვიგო და კიდე ორ ცალ ანგელიქ დროპსაც გავხსნი. ანუ ბასტერისკენი რომც დაეგდო, მაინც არ მექნებოდა რა. ანუ მაინც არ მომცემდა ბრავლერს. ამიტომაც იყო ეს ჯინი, პრობლემა არ არის. არც თუ ისე ცუდია და არც თუ ისე კარგია და ოუ, ხო არ ღადაობ. რა კარგი გასროლის ანიმაცია აქვს. აქ არის პოკო და მოდი ცოტა დიმეიჯი გავუკეთოთ, რატომაც არა. კარგით. ეხლა იმედი მაქვს არ მომკლავს, 1700-ებს ვაკლებ, ერთი თუ გავარტყი, 7 power-ზე მყავს ჯერჯერობით. აქ ვიცი რომ ბოტი არის მეგობრებო, მაგრამ ანუ ჯინია რა, ხო ხვდებით. ეხლა გავანადგურებ, არა ვერ გავანადგურებ, მაგრამ ეხლა გავანადგურებ. გადი უკან. გადი უკან. კარგი, მოდი ვთქვათ, ერთ power cube-ს ავიღებ და მერე გესვრი ძმაო. კაი, მოდი აქ. მოდი აქ. არცად აღარ წახვიდე. კაი, მე ღადავები, სადღა მიდიხარ? ისიც ესე მშვენიერი არის, სამი ბრავლერი დავრჩეთ, ამით რა თქმა უნდა მოვიგებთ. მოვიგებ, მოვეცდები რომ პირველზე გავიდე, პირველზე გავიდე რა, პირველზე გავალ. თქვენ მეგობრებო ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და ზარის ღრაგიც გააქტიურეთ, რა შემთხვევაში არ გამოდავლოთ. აქ მოდი მოვდევნოთ ჩვენი ბოლო ბრავლერი. ვინ არის დარჩენილი და არის დარჩენილი როზა. რომელსაც ასე მარტივად გავანადგურებ და რა ლამაზი სუპერი აქვს. ნუ evil ჯინს არ ჯობია რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სკინიც წავა რა, რატომაც არა. და გავხსნათ კიდევ ორი ცალი ანგელიქ დროპი. მშვენიერი არის, ერთი მისიაც დაწყება გავაკეთეთ, გავაგრძელოთ გახსნა, სამწუხაროდ პირველიდან ვერაფერი და ვერც მეორედან ბლინგი მაინც დააგდე. არა. ისევ ესენი დააგდო. ეგ რამდენი მაქვს, მოდი უბრალოდ ვნახოთ. 17,000 მაქვს. 17,000. მშვენიერი აბა რა. აქ ის სკინი არ არის რაც მინდა ჯერჯერობით. კაი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თემოგზავნათ ეს თუ ვეჭველი დაალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ შეგმერხეთ და გააქტიურეთ რაც შემეძები არ გამოვიდოთ, მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში დროებით.